მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მარიამი და ეს არის ჩემი YouTube არხი, სადაც საუბრობ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე, მათ შორის ჩაცმაზე, მაკიაჟზე, თავის მოვლაზე და ასე შემდეგ. თუ პირველად აღმოჩნდით ჩემს არხზე, აუცილებლად გამოიწერე არხი, თუ დაინტერესებული ხარ რომელიმე ამ სფეროთი. მოდით დავიწყოთ და დღევანდელ ვიდეოში მინდოდა მესაუბრა ისეთ ნივთებზე, რომლებსაც არასდროს არ ვყიდულობ. ვინც უკვე დიდი ხანია მოვყვებით, ალბათ უკვე კარგად იცით, რომ მე ვარ მინიმალისტი და მიყვარს ხოლმე, როდესაც ჩემი ცხოვრება შემოფარგლულია. მხოლოდ ისეთი ნივთებით, რომლებსაც სისტემატიურად ვიყენებ, რომლებსაც ყოველდღიურად აქვს დანიშნულება ჩემს ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არსებობს ისეთი ნივთები, რომლებსაც არასდროს არ ვყიდულობ, ან აქამდე ვყიდულობდი და შემდეგ სხვა ისეთი ნივთებიც ჩავანაცვლე, რომლებიც უფრო ხელსაყრელი და კომფორტულია ყოველდღიურ გამოყენებაში. და რა თქმა უნდა, ამათ ჩემი ცხოვრება საკმაოდ შეცვალა, უფრო პროდუქტიული გავხდი, ჩემი ცხოვრება უფრო კომფორტულია და მინდოდა თქვენთვისაც მომეწოდებინა ეს ინფორმაცია. მოკლედ, მოდით დავიწყოთ და პირველ რიგში ალბათ უნდა ვისაუბრო კოსმეტიკაზე. მე არასდროს არ ვყიდულობ გაურკვეველი წარმომავლობის კოსმეტიკას. მაგალითად, არ ვყიდულობ ნავნეს ან მინისოს კოსმეტიკას. მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ამ ბრენდებისა. ალბათ არიან ადამიანები, ვისაც ძალიან მოსწონთ და საკმაოდ კარგად იყენებენ აი ამ კოსმეტიკას. თუმცა ჩემი პირადი დაკვირვებით, როდესაც ვათვალიერებ ხოლმე ამ კოსმეტიკის ინგრედიენტთა ჩამონათვალს, ყოველთვის თვალში არ მხვდება ხოლმე, უბრალოდ როგორც წესი, თვალში არ მხვდება ხოლმე ისეთი ინგრედიენტი, რომელიც რეალურად ბენეფიტურია ჩვენი კანისთვის, თუ მხვდება ხოლმე არის სადღაც ძალიან ბოლოში ინგრედიენტთა ჩამონათვალში, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ინგრედიენტი ძალიან დაბალი პროცენტულობით არის მოცემული აი ამ კოსმეტიკაში. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ ეს კოსმეტიკა ძალიან იაფია, 5.15 ლარი, ჩემი აზრით მაინც ფულის ფლანგვა გამოდის, როდესაც 15 ლარს იხდი ისეთ კოსმეტიკაში, რომელიც რეალურად ბენეფიტური არ არის შენი კანისთვის. მე მირჩევნია ხოლმე ეს თანხა შევაგროვო, გადავდო და შემდეგ ვიყიდო ერთი, მაგრამ ისეთი რაც რეალურად შედეგს მომიტან. არასდროს არ ვყიდულობ ხოლმე პოლიეთილენის პარკებს და ზოგადად და ზოგადად ძალიან ვცდილობ ხოლმე მოვერიდო პოლიეთილენს ნებისმიერი სახით. ამიტომ ვიყიდე ესეთი ნაჭრის ჩანთა, რომელიც არის ძალიან ლამაზი, ესეთი ბადესავით არის. ძალიან ტერვადია. სხვათა შორის იმ ნივთებს, რომლებსაც ვახსენებ ამ ვიდეოში, აუცილებლად მივუთითებ ვიდეოს აღწერაში, რომ თქვენც დაათვალიეროთ. ეს ჩანთა მაგალითად არც მახსოვს რა ღირდა, რამდენიმე დოლარი ღირდა Amazon-ზე და ძალიან ტერვადია, ძალიან ლამაზია და ყოველთვის თან მიმაქვს ხოლმე ეს ჩანთა, როდესაც მივდივარ საყიდლებზე, თუნდაც ტანსაცმლის ყიდვას, როდესაც ვაპირებ, ყოველთვის მაინც თან მიმაქვს. ზოგადად ის აზრი, რომ როდესაც მე აღარ ვიქნები, როდესაც წავალ ქვეყნიდან, ყველა ის პოლიეთილენის პარკი, რომელიც მე აქამდე გამოვიყენე, ჯერ კიდევ ჩემს მერე ძალიან დიდი ხანი იარსებებს, აი ეს აზრი უბრალოდ ძალიან მაშინებს. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა უნდა შეიტანოს თავისი წვლილი სამყაროს გაუმჯობესებაში. თავიდან სიმართლე გითხრათ, ცოტა რთულია, შეეჩვიო, რომ ყოველთვის გაგახსენდეს, რომ ეს თან წაიღო, მაგრამ მე ნელ-ნელა ეჩვევი და ეგრევე გახსენდება. და ჩემი აზრით ნამდვილად ღირს, რადგან შემდეგ ჩვენი შვილიშვილები არ წააწყდებიან ძალიან დიდ პრობლემებს. ჩვენ არ გვაქვს მეორე დედამიწა სამწუხაროდ, ამიტომ უნდა გავაფრთხილდეთ იმას, რაც გვაქვს. არასდროს არ ვყიდულობ ხოლმე ინდუსტრიულ და ეს დიდი ფერმების მიერ წარმოებულ ხორცს და რძის პროდუქტს. მე არ ვარ ვეგანი ან ვეგეტარიანელი, უბრალოდ როდესაც ვყიდულობ ხოლმე ხორცს, მინდა რომ დავარწმუნდე, რომ ეს არის ორგანული სოფლის პროდუქტი. არ ვიცი რამდენად გაქვთ ეს ინფორმაცია, თუ არ გაქვთ, უბრალოდ მე არ მინდა ამ ვიდეოში ესეთი ნეგატიური ენერგია შემოვიტანო. უბრალოდ დაგუგლეთ ხორცის ინდუსტრია და ოთარა ქართულად და წაიკითხეთ რამდენიმე სტატია და ალბათ მიხვდებით, რაზე ვსაუბრობ. მე არ მინდა რომ ვიყო აი ამ საშინელებების თანამონაწილე, რასაც ხორცის ინდუსტრია აკეთებს და რაც მთავარია, ჩემი ორგანიზმი მინდა რომ იყოს ჯანმრთელი. აქედან გამომდინარე, მირჩევნია იშვიათად ვჭამა, მაგრამ ვჭამა ორგანული და ხარისხიანი ხორცი. უკვე რამდენიმე თვეა ჩავანაცვლე ჩემი პლასტმასის კბილის ჯაგრისი, აი ასეთი ბამბუკის კბილის ჯაგრისით, რომელიც ძალიან იაფია, Amazon-ზე 2 დოლარი ღირს. ბევრად უფრო ეკოლოგიურად სუფთა, ბევრად უფრო მარტივად გახრწნადი. ხო, მოკლედ
ბევრად უფრო ჯანსაღია, აი ესეთი კბილის ბამბუკის კბილის ჯაგრისების გამოყენება. უკვე აღარ ვყიდულობ მაკიაჟის მოსაშორებელ ბამბის დისკებს და ამის ნაცვლად Amazon-დან გამოვიწერე აი ესეთი მრავალჯერადი მაკიაჟის მოსაშორებელი დისკები, რომლებსაც მოყვება აი ესეთი ნაჭრის ჩანთა. ყოველთვის ეს ჩანთა ესე გახსნილი მაქვს და მიკიდია ჩემს აბაზანაში, როდესაც მაკიაჟს მოვიშორებ აი ამ სუფთა ბამბის დისკით, ვაგდებ ხოლმე აი ამ ჩანთაში და შემდეგ ესე ერთიანად ყველას ვრეცხავ. რაც ყველაზე მთავარია და რისიც მე ყველაზე მეტად მეშინოდა, არის ის, რომ ზედაპირი არ იქნებოდა საკმარისად ნაზი, თუმცა აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ნაზი და ფაქიზი ზედაპირია. არის 100%-ით ორგანული ნაჭერი და იდეალურია პლანეტისთვისაც და ჩემი კანისთვისაც. ამიტომ ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შენაძენით. არასდროს არ ვყიდულობ ტანსაცმელს, რომელიც სისტემატურად არ გამომადგება. მე ამაზე ალბათ უკვე ვისაუბრე რამდენჯერმე, თუმცა აუცილებლად მინდოდა ჩამერთო ეს პუნქტი ამ ვიდეოშიც. არ ვყიდულობ ძალიან მაღალქუსლიან ფეხსაცმელს, ძალიან გამოსასვლელ გამოკრანჭულ კაბებს, ჭყვიალა ჩანთებს და ისეთ ნივთებს, რომლებიც ერთი კონკრეტული საღამოსთვის ან კონკრეტული ივენთისთვის არის განკუთვნილი. ყოველთვის მირჩევნია მქონდეს ნეიტრალური ტიპის ტანსაცმელი, რომელსაც შემდეგ კონკრეტული აქსესუარების დამატებით გავხდი უფრო საინტერესოს, უფრო გამოსასვლელს და რეალურად ამ ნივთებს ყოველდღიურობაშიც გამოვიყენებ და შემდეგ საღამოს ივენთებზეც, ასე ვთქვათ. მოკლედ, ბოლოსთვის შემოვინახე ყველაზე საინტერესო პუნქტი და მე უკვე ნახევარწელია არ ვყიდულობ ტამპონებს, menstrualურ ერთჯერად საფენებს და მსგავს ნივთებს. ზაფხულში შევიძინე აი ესეთი menstrualური ჭიქა და მე შემდეგ ვიყენებ ძალიან აქტიურად და ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ჭიქით და ვიცი რომ ხა ძალიან ბევრი თქვენგანი იტყვის ფუ ეს რა არის, ფუ ამაზე როგორ ვლაპარაკობ და ამას როგორ იდგავ და ძალიან ბევრი კითხვა იქნება, ამიტომ პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა, ეს არის ბუნება და ამაზე ლაპარაკი ძალიან ნორმალურია. მოკლედ პირველად ეს ჭიქა შევიძინე გერმანიაში, უბრალოდ სხვა ფირმის იყო ეს ჭიქა და შემდეგ გამოვცვალე და გამოვიწერე Amazon-დან ორგანული ვარიანტი და მინდა გითხრათ რომ ამაზე კომფორტული რამ ცხოვრებაში არ გამომიყენებია. ჰიგიენურ საფენებს უკვე წლები აღარ ვიყენებდი, შემდეგ ვიყენებდი ტამპონებს ძალიან დიდი ხანი და ყოველთვის მაინტერესებდა ეს ჭიქა როგორ მუშაობს და ზოგადად მინდოდა რომ დამეტესტა. პირველი კითხვა რაც ჩნდებოდა თავში არის როგორ შეიძლება რომ ეს იყოს კომფორტული. ძალიან ბევრი პლუსი აქვს აი ამ ჭიქას, თუნდაც ის რომ ბევრად უფრო დიდი რაოდენობით სისხლს აკავებს, ბევრად უფრო კომფორტულია და რაც მთავარია, ბევრად უფრო ეკოლოგიურად სუფთა, ყოველწლიურად იღრება 200,000 ტონა ტამპონები, ჰიგიენური საცვლები და სხვა მსგავსი ერთჯერადი საშუალებები menstrualური. ეს ჭიქა მემსახურება 10 წელი. 10 წელი შემიძლია გამოვიყენო აი ეს ერთი menstrualuri ჭიქა, ისე რომ არ დავაზარალო ბუნება, არც ჩემი ორგანიზმი, ბევრად უფრო კომფორტული გავხადო ჩემი ციკლის პერიოდი და რაც მთავარია, ბიუჯეტურადაც ძალიან საკმაოდ დიდ თანხას ზოგაო, როდესაც არ ყიდულობ ყოველთვიურად რაღაცას და მხოლოდ ეს ერთი ჭიქა გაქვს, ერთხელ ნაყიდი. მოკლედ, ამ თემაზე თუ რამე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ აუცილებლად მომწეროთ. მე აუცილებლად გიპასუხებთ. თან ასევე მოყვება ჭიქას ესეთი ჩანთა ორგანული, რომელსაც შეგიძლიათ ჩადოთ და ატაროთ. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს არის დღევანდელი ვიდეოსთვის. ძალიან მინდოდა ამ ვიდეოთი შთამეგონებინეთ თქვენთვის ბევრად უფრო ეკოლოგიურად სუფთა ცხოვრების სტილი და რა თქმა უნდა არ დაგავწდეთ ნახოთ ვიდეოს აღწერა, რადგან აღწერაში მოცემული მექნება ის ლინკები, სადაც შეგეძლებათ დაათვალიეროთ ის ნივთები, რომლებიც ვახსენე ვიდეოში, მათ შორის ორგანული ჭიქა, კბილის ჯაგრისი, ეს მაკიაჟის მოსაშორებლები და ასე შემდეგ ყველა ეს ნივთი, რომელიც ვახსენე ვიდეოში, იქნება მოცემული ვიდეოს აღწერაში. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც შემოერთდა ამ ვიდეოს. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და კომენტარში დამწერეთ თქვენ თუ გაქვთ ისეთი ნივთები, რომლებსაც არასდროს არ ვიდულობთ. მე დროებით დაგემშვიდობებით და ძალიან მალე დაგიბრუნდებით ახალი საინტერესო თემებით. მომავალ შეხვედრამდე.